კიდევ ერთხელ მოგესალმებით. დღის კოდი პირდაპირ ეთერშია. ჩვენ საუბრობთ ემპათიის კულტურაზე. ჩვენ გვყავდა არაჩვეულური სტუმარი პირველ ბლოკში ბატონი გიამურღულია, ხოლო ახლა შემოგვიერთა ქალბატონი მარიამ წიკლაური, რომელიც გახლავთ პოეტი, მთარგმნელი, საბავშვო ავტორი. მოგესალმებით. ძალიან მიხარია, ჩვენთან ხართ. მე ძალიან მიხარია, ესეთი კარგი გადაცემა და ისეთი სტუმარი ყავდა, ცოტა არ იყოს ვღელა. ბატონი გიამურღულია საღელი, ახლა კიდევ უფრო საინტერესოა. იგრძნობოდა ემპათია სტუმარში. განვითარება. ქალბატონო მარიამ, არსებობს ასეთი მოსაზრება, რომ ლიტერატურა არის ის განსაზღვრელი, რომელმაც შეიძლება ბავშვს, ოღონდ აი აქ არის მთავარი კითხვა, რა ასაკში შეიძლება გაუჩინოს ბავშვს ემპათია და თუ შეგიძლიათ რომ კონკრეტული მაგალითებითაც შემოგვაშველოთ, აი რა კონკრეტული რა ლიტერატურა იქნებოდა ყველაზე კარგი ამ გრძნობის გასაღვივებლად. ერთი ლიცით, თქვენ გვთავაზობთ ახლა სასაუბროთ ისეთ თემას, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი. იქ ბავშვთა ფსიქოლოგი თავისას იტყვის, რა თქმა უნდა, აღმზრდელი პედაგოგი თავისას იტყვის და ნუ მე როგორც ასე ვთქვათ ავტორი და ლიტერატურასთან ახლოს მყოფი ადამიანი, მე ჩემწილს ვისაუბრებ აი თანაგანცდაზე, ემპათიაზე, თანაგანცდაზე, ანუ როგორ შეიძლება ერთმა ადამიანმა, სულ ერთია ბავშვი იქნება თუ უფროსი, ერთმა ადამიანმა მოირგოს აი სხვა ადამიანის განცდა, გასაჭირი, სიხარული, შეძლოს ამის გამოხატვა. საკმაოდ დიდი პრობლემები არის ელემენტარულად, აი თუნდაც ბავშვმა ისაუბროს თავის განცდებს. ესეც კი პრობლემაა დღეს ჩვენთვის და საერთოდ ადამიანებში არის ეს პრობლემა, ი დადგა რატომღაც. იცით, ისეთი ამბობენ ფსიქოლოგებს, თუ დავუგდებთ კურს, ამბობენ, რომ ეს დაბადებით დაყვება ადამიანს. ეს უნარი ადამიანს აქვს დაბადების თანავე. მაგრამ რა თქმა უნდა, რაღაცები ვითარდება და აუცილებლად უნდა ვიზრუნოთ, რომ განვითარდეს ბავშვებში ეს თვისება. Ну, რაღაც რჩება ისე განვითარების გარეშეც. ჩვენ არ შეგვეშალოს, აი ძალიან გრძნობიარე და ემოციური ადამიანებისა და ემპათიური ადამიანების ერთმანეთისაგან გამორჩევა, იმიტომ რომ აი შეიძლება ადამიანი იყოს აი ძალიან ემოციური, მაგრამ საერთოდ არ ატარებდეს თანაგანცდის უნარს. მაგრამ აი ესეთი სათუთი ბუნება, რასაც ჩვენ ვიტყვით ხოლმე, როგორი გრძნობიარე ადამიანია ვიტყვით ხო? აი ეს ადამიანი ის ნიადაგია, რომელშიც ეს ემპათია რა თქმა უნდა განვითარდება მეტად და მეტად. პატარა ბავშვებს თავიდანვე აქვთ რაღაცა დაბალი ისეთი პატარა დოზით, რა თქმა უნდა, თუ აი სულ ისეთი პატარა თოთო ბავშვს თუ გაუღიმებ რაღაცას ისეთ, ხო, ისეც აკყვება ღიმში, თუ რაღაც მრისხანე სახე მიიღე, ან რაღაცა ხმა ეს მის საშინელი, ან შენი მიმიკა ისეთი რომ მას აშინებს, არა, იმ წუთასვე ისიც რაღაცა ის შიში ვარდება და ყველაზე უფრო ესეთი პირველი ეტაპი აი ემპათიის ჩამოყალიბების ბავში არის სადღაც 6-7 წლის პერიოდიდან. აი როცა უკვე ბავში, არა ბავში წიგდან მანამდეც უნდა იყოს რა თქმა უნდა და კი არა ეს არ შემილა ხომ ასეთ თემებზე რომ არ ვახსენო სულ შვედეთი, იმიტომ რომ სულ რაღაც ისეთი ემოცია მივიღე თავის დროზე, როცა მე და ჩემი კოლეგები და მეგობრები იქ ვიყავით აი ამ ქვეყანაში, სადაც აი დაბადებიდან ასეთი რაღაცები არსებობს, უფლებას მივცემ თავს რომ კიდევ გავიმეორო, იმიტომ რომ სულ საუბრობ ამაზე ხოლმე, როგორც კი დრო მომეცემა და ეცა შესაძლებლობა ეთერში, რომ მინდა რომ ეს ბევრმა ადამიანმა გაიგოს და ამიტომ ესე იგი იმდენად მნიშვნელოვანი არის ბავშვისათვის ემპათიის ჩამოყალიბებაში წიგნი და ლიტერატურა, ანუ თავდაპირველი კითხვა რაც დაისვა, რომ იქ რო ბავშვი იბადება, ეხა ბატონი გიას საუბარს უგდებდი ყურსი ამოვნებით და აი როგორ თქვა რომ ჩვენ დედაენას ვახვედრებთ, აი საუკეთესოს რაც გვაქვს, რატომ მე რაღაც არ უნდა გავატანოთ კიდე, როცა იქ საერთოდ ბავშვი რო იბადება, ოჯახის წარმომადგენელი მიდის ვალდებული ადმინისტრაციულ იმ უბანზე, ვისაც ეკუთვნის ეს ტერიტორია და მთელი წლის პაკეტს იღებს ბავშვის საჩუქრად, საბიბლიოთეკო პაკეტს და სულ ერთია ბავშვებს ხოლმე სკოლებში შეხვედრისასაც ამას ვეუბნები. შვედეთში მეთქი მეფის ოჯახიც არის და ჩვეულებრივი აი გლეხი იქნება თუ მეთევზე იქნება თუ ექიმი მასწავლებელი, ყველანაირი ოჯახი და მეფის პრინცესები და პრინცები იბადებიან და სულ ერთი განსხვავება არ არის. ერთი და იგივეა მისთვისაც საჩუქარი, ანუ ნებისმიერი სოციალური ფენის ოჯახში ბავშვი იღებს ერთნაირ საჩუქარს და ეს წიგნების ოდენობა ხანდახან 130-150 ცალია. და როგორ ფიქრობთ მეთქი შვედეთში ეგეთი ბავშვი იბადება, რომ წერა კითხვა იცის უკვე და კითხვა და რაღაც.
არა, რა თქმა უნდა, მაგრამ აი დამოკიდებულება, რომ რაც საუკეთესო სთავაზობ ბავშვს და ლიტერატურა და წიგნი და საერთოდ რა ვიცი, როგორ შეიძლება ამაზე და კიდე სამტკიცებელი კონდეს, რომ რაღაცა ეს კარგია თუ ეს პრიორიტეტების პრობლემაა. პრიორიტეტების და იქ ბიბლიოთეკები ვნახეთ. ბიბლიოთეკებია ისეთი, სადაც იატაკზე პირდაპირ არის აი გაფენილი წიგნები და რიგი დგას, რომ შევხვიდი ამ ბიბლიოთეკაში და მშობელი მოყავს ჩვეულებრივი პატარა თოთო ბავშვი, ჩვილი. აი ჩვილი ბავშვი, აი თვეების ბავშვი, საწოვარი, ბოთლით, საკვებით, საფენით, ყველაფრით მომზადებული, იმიტომ რომ საათობით არიან ამ დაწესებულებებში და აი ამ წიგნებს ეჩვევიან და ამ წიგნს, იმიტომ ამ ხელ ცოტა შორის გავაკეთე, მაგრამ ამ წიგნთან ურთიერთობა მაგისთვის არის საჭირო, საბოლოო ჯამში გაიზარდოს ადამიანი, რომელსაც შეეძლება აი სავსე იქნება თანაგანცდით. ეს არის უმთავრეს, რომ აი ადამიანად გავზარდოთ. ჩვენ ახლა სულ გვესმის ესეთი სიტყვები, სოლიდარობა, რაღაცას მაგალითებსაც ვხედავთ იმისას, რომ აი სრულიად უცნობ ადამიანს უჭირს და სასწრაფოდ Facebook-ზე ხოლმე სოციალურ ქსელში სრულიად უცხო ადამიანები მასშვებიან, ურიცხავენ თანხას, ეხმარებიან, ზოგი ავატარი, ზოგს გადასახადის თანხა არ აქვს და ეს რა თქმა უნდა არის სწორედ იმის გამოვლენა, რომ მან იცის აი ამ ადამიანებმა მარტო ის არა საშუალება აქვთ ამისი. არამედ იციან, რომ აი ამ თანაგანცდით, აი ყველაზე დიდი, ყველაზე კარგი, რაც შეიძლება ადამიანმა გააკეთოს, აი სწორედ ეს არის, რომ სიკეთე და ადამიანს დაეხმაროს გასაჭირში. ახლა ლიტერატურასთან რომ მივიდეთ ჩვენ, ყველა საერთოდ ლიტერატურის აი ქვაკუთხედი საფუძველი არის, ასე იყო ყოველ შემთხვევაში ჩვენი საბავშვო ლიტერატურას სოფლიოშიც და ნუ ქართულ სივრცეშიც, ქართულ საბავშვო ლიტერატურაშიც აქვს რა თქმა უნდა აი ლიტერატურულ, მე ფოლკლორზე არ მომავდა ზეპირ სიტყვერებაზე, მაგრამ აი ლიტერატურის ფარგლებში რომ შემოვიდა საბავშვო როგორც დარგი, საბავშვო ლიტერატურა, ну სადღაც თქვათ აი 150-200 წელი რაღაცა, აი თქვათ ესეთი ძალიან დიდი და რაღაცა ისტორია საბავშვო ლიტერატურას არა აქვს, მაგრამ თუმცა ახლა შუმერები ახსენა ბატონმა გიამ და აი მაგალითად მაიმუნი, მხიარული პერსონაჟი ლუსი არის შუმერული ლიტერატურაში პირველი პერსონაჟი საბავშვო ლიტერატურის, ანუ რაღაც ეტყობა ამ ბავშვებისათვის, რაღაცას ყოველთვის, ხო, ყოველთვის გქმნით ამ წიგნებიდან, რასაც ლიტერატურაზე ვსაუბრობთ ჩვენ, ამ წიგნებიდან ვერ ნახავთ თქვენ ვერცერთ წიგნს, აი იშვიათად ნუ რა წიგნი უნდა იყოს ისეთი, სადაც თანაგანცდა არ იყოს. გახსოვთ ქეთევან ჭილაშვილის პატარა მოთხრობა დედაენაში, წლებია ისწავლება, როცა мама მოუტანს შვილს გემს, სათამაშო გემს, შვილი გაიქცევა მეზობელთან, თამაშობს მის თანატოლ ბიჭთან და რომ მოდის უკან, აღარ მოაქვს ის სათამაშო, მოდის ტოვებს იქ და მამას ეუბნება, რომ мама, იცი, მე სათამაშო დაუტოვე, იმიტომ რომ გამახსენდა, რომ ის ხობოლია, мама არ ყავს და ვერ უყიდის და мама ბუნებრივია აქებს ამისათვის და ეუბნება, რომ მე შენ კიდევ მოგიტან, ესე იგი ამ სათამაშოს. აი ელემენტარული, ეს ქეთევან ჭილაშვილი საერთოდ იყო პატარა ეს ნოველების დიდოსტატი, აი 100 წელი შეუსრულდება მალე მას, აღარ არის ცოცხალი, მაგრამ აი რაც ვამბობ, იცით, სულ პაწაწუნა ტექსტებში, სულ პატარა ტექსტებში თანაგანცდის გარეშე, რა ვიცი, საბავშვო ლიტერატურა არ იქნება რა, ეს არის უმთავრესი. ეხა ქართული, აი მაგალითად მერი ბოლქვაძე, ესეც აღარ არის უკვე ცოცხალი, არაჩვეულებრივი პროზაიკოსი, ქალბატონი იყო, ორმო აქვს სულ პატარა მოთხრობა. იხვი ჩავარდება ორმოში, პატარა იხვის ჭუჭული და იქ თანაგანცდის და ამ ემპათიის რა მასშტაბი ეხლა გეტყვით, აი რაღაცა ისეთი კოსმიური. ნახეთ, ჩავარდა ორმო ამოთხრილი და ხა ვერ ამოვა. ღრუ ზემ დაინახა, ღრუბელმა დაინახა, ხემ დაინახა, თელმა ბუნებამ ეს დაინახა. მოვიდა ღრუბელი და დაასხა წვიმა და ამოივსა 40 წლით და ამოვიდა იხვი. აი თითქოს ხო ძალიან, ეს არის გენიალური მოთხრობა, ისევე როგორც მისი ვთქვათ სახლი. მოთხრობა, რომელიც იქ თანაგანცდა არის, ანუ რითი თქმა მინდა, რომ აი ადამიანებს შორის კი არ უნდა იყოს ეს თანაგანცდა. ის რომ შენ ჰარმონიულად გაზარდო ბავშვი პირველ რიგში, ეს თანაგანცდა უნდა კონდეს მას ადამიანთანაც და აი იმ გარემოსთანაც, რასაც ჩვენ სამყაროს და ბუნებას. აბა რა, მე ეს ამ ემპათიის კონკრეტული მაგალითები, აი ქართულ სივრცეს რო გავცდეთ მაგალითად, ნუ ჩემი უსაყვარლესი წიგნი არის ჰაიდი, შვეიცარიელი ავტორის ქალბატონის დაწერილი წიგნია. უამრავი ფილმები, მულტფილმები რა, მოკლედ მთელი ინდუსტრია ამ ჰაიდის, მაგრამ აი ეს ჰაიდი არის 5-6 წლის გოგონა და
მოუწევს იმის გამო რომ დაობლდა დეიდა აიყვანს მთაში სადღაც სადაც მარტო ხელა ძალიან მკაცრი მარტო ხელა კაცი ცხოვრობს ეს მისი ბაბუა სინამდვილეში მაგრამ რაღაცა ისეთი ცხოვრებაა გამოვლილი რომ ადამიანებს არ ეკონტაქტება საერთოდ არ ეკონტაქტება აი დაბლა სოფელში რო ცხოვრობს ვიღაცები მოსახლეობას მეზობელს არავის და არ ეკონტაქტება მაგრამ აი ეს ჰაიდი რა შეძლებს იცი მას ხო საერთოდ აი ამ ბუნებაში იქ მეზობელი სოფლიდან თხების მწყემსი პიტერთან და პეტერთან დამეგობრდება და ამ პეტერსაც ყავს ესეთი მოხუცი ბებო რომელსაც თვალის სინათლე უკვე ჩინი აღარ აქვს ანუ დაბრმავებულია და უკვე ძალიან მოკლედ რო ვთქვა ეს ადამიანი თავისთავად უბრუნდება ბაბუა უბრუნდება სიცოცხლეს ეს თხის მწყემსი ბიჭი რომელსაც წერაკითხვა არ იცის ეს იგი იწყებს შეუდგება ამ განათლების გზას ეს გოგონა თვითონ რომელიც აი მთელი სამყაროს აი ბედნიერებას იმ თეების იმ სივრცეების იმ წყემსის წყემსობის დროსაც და რომ დარბიან აი ამ დიდი ნაძვი რო არის მის ხოხთან და აი ღამეს ეს რო ჭრიალი ესმის ქარიშხალში ამ ნაძვის აი მთელ სამყაროს ხო რაღაცა შეიმეცნებს მერე წაიყვანენ ქალაქში სადაც ერთ მდიდარ ოჯახში ინვალიდი გოგონა და ისეთი განცდები აქვს აი როგორც ახლა იავნანამ რახნაში რო არის რომ აი ეს როცა მოუბრუნდება დედა მაგდანა ვერაფერს ვერ უშველის ხო ამ თავის გატაცებულ ბავშვობაში გატაცებულ ქეთოს ხო როგორი განცდები აქვს რომ ლამის გადაწყვეტოს უკან წაიყვანოს ისე ხდება ეს გოგონაც ჰაიდიც წაიყვანეს იმიტომ რომ იმ ინვალიდ გოგოს თვითონ მეგობარი აი არა მოსამსახური ან რაღაცა აი მეგობარი რო ყолоდა სახლში ძალიან მდიდარი ოჯახია და ამ ფეღზე ესე იგი იქამდე მივა რომ ამ ინვალიდი ბავშვი ანათ უკვე ნახავს პატრონი რომ ამას ძალიან უჭირს და ძალიან ენატრება თავის ბაბუ და თავის თხები და თავის იმთა ამას ინვალიდ გოგოსაც წაიყვანს ფეღზე დააყენებს ანუ იმ ხელაც იკლი ამ პატარა რაღაცა პატარა როგორ ნუ ორწიგნედია გამოცემული სხვადასხვა ქართულ გამოცემლობებს ბევრს რამდენიმესაა გამოცემული ეს აიდი და ხანცალცალკე წიგნებად არის სრული ვერსია ხან არის ცოტა ესეთი შემოკლებული მთლიანი ვერსიით ერთ წიგნად არა აქვს ამას მნიშვნელობა ნუ ერთი სიტყვით ეს არის მაგალითი იმისა როგორ შეიძლება აი პატარა 5-6 წლის გოგონამ შეძლოს ყველათაობის აი თვალის ჩინიაკლია მეთქი ბებიას იმას იმ ოჯახში უგროვებს ყველაფერ კარგს რასაც ნახავს თბილ შალს რასაც აჩუქებენ ფუნთუშას რასაც აჩუქებენ ყველაფერს უგროვებს იმ ბებოს იქ მთაში რო არის დაჩენილი რომ აი რაღაცით დაეხმაროს ჩაუტანოს ანუ ამას რო ბავშვი წაიკითხავს ამას აი არსებობს ესეთი მიმართულება ლიტერატურაში პირდაპირ სამკურნალო მიმართულებას ბიბლიოთერაპია ქვია და ძალიან საინტერესო ეს არის რა ქვია დარგი მოიცავს რა ვიცი ხა ძველი ბერძნებიდან რო დავიწყოთ იქაც იყო ეს ლიტერატურა და პოეზიით მკურნალობის მაგალითები სხვათაშორის მუსიკითაც ძველ ისლანდიურ საგებში კი არა და ადამიანს კი არა და საქონელს ასმენინებდნენ გუდასტვირს რო კარგად ესეთი წელადობა ქონო და მაგალი ანუ ყველაფერი არტ თერაპიის რაღაცა მასშტაბი არის ყველაფერს შველის ლიტერატურა და მუსიკა მაგრამ რისი თქმა უნდა აი როლი ლიტერატურა თქვით ხო მე თქვენ მუსიკა ბუნებრივად მე ლიტერატურა თუმცა მუსიკას თარგმანი არ ჭირდება და ამიტომ უნივერსალური ენა გეთანხმებით კაპიტან მარია არ მინდა რომ შეგაცოტოთ ძალიან საინტერესოა თქვენის ენა მაგრამ არ შემიძლია არ დაგისვათ ეს შეკითხვა და თქვენ არაჩვეულებრივად თქვით თავიდან საუბრის დასაწყისში რომ ემპათია პრინციპში არის ეს თანაგანცდა მომეწონა ესეთი თარგმანი ამ ტერმინის და ძალიან სწორი არის და ასევე თქვენ ახსენეთ გაჭირვების და სიხარულის თანაგანცდა. თუმცა ყველა მაგალითი რომელიც თქვენ მოიყვანეთ თუ ბატონმა გიამ მოიყვანა და ზოგადად რასაც ჩვენს გარშემო ხვდებით, როდესაც ჩვენ არაჩვეულებრივი ახალგაზრდობა იჩენს სოლიდარობას მოხუცებისთვის, კი ბატონო, ცხოველებისთვის, მიუსაფარი ძაღლების და კატებისთვის, არაჩვეულებრივი მიმდინარეობები და მოძრაობები და დაჯგუფებები შეიქმნა, ოღონდ ყველა გაჭირვების გარშემო. რამდენად ისწავლება ლიტერატურაში და რამდენად ხართ თქვენ თვითონ მომწერო რომ ისწავლება ბედნიერების თანაგანცდა. მე მიმაჩნია რომ არის შეიძლება ძალიან სუბიექტურია, მაგრამ მე მიმაჩნია რომ ბედნიერების თანაგანცდა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, თორე
რაღაცა მაინც ქართველებს განსაკუთრებით გამითარებული გვაქვს ეს ლიტერატურის დამსახურებით თუ ინსტინქტების დონეზე ყოველთვის იქვარ სადაც ჩვენს სახლობელს უჭირს ეს არ ვიცი რამდენად სწორად წარმოთქვი ხშირ შემთხვევაში ეს თითქოს არც თუ ისე გააზრებულია უბრალოდ ვიცით რომ ეს უნდა გავაკეთოთ მაგრამ სიხარულის გაზიარება არის ძალიან რთული რამ რომ გინდოდეს და გიხაროდეს და ბოლომდე იგრძნო შენი მოყვასის შენი მეგობრის შენი თანამოქალაქის ბედნიერება რადგანაც მე ესე ვიტყოდი რომ აი ბედნიერებას და სიხარულს თუმცა ისეთი მწერალიც არსებობს რომელმაც თქვა ძალიან ცნობილი ფრანგი მიშელ გონბეკი რომელმაც თქვა რომ ბედნიერების ნუგეშინიათ ის არ არსებობს მაგრამ ჩვენ ახლა ეს თემა და ეს მიმართულება და მე პირადად ეს არ არანაირად არ ეს სხვა გადაცემა მარტო მაგრამ მაგრამ მეც იმ ადამიანთა კატეგორიას მივეკუთვნები რომელსაც სიხარული მიხარია და ბედნიერება მიხარია და მინდა რომ ყველა ისე იყოს აი ყველა ბედნიერი ვიყოთ აი ეს მინდა ამას ვნატრობ მეტი რა მაგრამ პირდაპირ გამახსენდა ერთი ლიტერატურული გმირი პერსონაჟი ამერიკელი მწერლის ესა პოლიანა პორტერის გვარად პორტერის პოლიანა გოგონა პატარა გოგონა ისიც ობოლია რომელსაც ჩამოიყვანა ასევე და არა გითხრათ უბრალოდ ეს არის აი რატო არის იცით დასაფასებელი ეც კი ადამიანი ეტყობა რაღაცა ჭირშია და აი აქ ამ გოგოში ეს ეძებს სულ სიხარულს და მთელ ქალაქს ნუ პატარ ქალაქი ხა ისეთი ნუ რა დასახლებას რა ეს არის კარგა 100 წლის არა მაგრამ ნუ ისეთი წიგნია აი აქ ეს თამაშობს სიხარულობანას თამაშას სწავლის ყველას ეს პატარა გოგონა ეს პოლიანა რომელიც უვლის აი ყველას თქვათ ვისაც სჭირდება მისი დახმარება მაგრამ ყველაფერში ეძებს გასახარამბოს და ამ სიხარულის თამაში აერთიანებს აი თავს უყრის და ცდილობს ძალიან რომ ყველა იყოს გახარებული იცით რა არის თქვენ სწორი აქცენტი გააკეთეთ ჩვენ საზოგადოებაში მე მაგალითად გაოცებული ვარ საერთოდ იმ ცვლილებებით ეხა საბავშვო ლიტერატურას ერთი წუთით რო თავი დავანებოთ აი იმ ცვლილებებით რაც ადამიანსში და იგრძნობა აი ძალიან თვალნათლივ აი ძალიან სწრაფად რაღაცა მოკლე დროში ისეთი ცვლილებები განიცადა მენტალურად ადამიანმა და სხვათა შორის სიხარულში თანა განცდა თქვენ ახლა ისე იკითხეთ ეგ ცოტა რიტორიკულად რომ ნაკლებია და იმიტომ იკითხეთ ანუ ამას ჩვენ ყველა ვგრძნობთ ამ პრობლემას, რომ აი წარმატებაში, სიხარულში, ბედნიერებაში თანაგანცდა უფრო ესე იგი რთულია ეტყობა ადამიანური ბუნებისთვის, მაგრამ ნუ რა თქმა უნდა ჩვენ ამაზეც ესე იგი უნდა დავფიქრდეთ, ახლა კიდევ ვიხსენებ პატარა ქალები ასეთი წიგნია 4-დაზე. ესეც ამერიკელი მწერლის მეიოლკოტის წიგნი არის, სადაც აი იქ არის ესეთი რაღაცა, რომ სიხარულშიც არის თანაგანცდა და შრომაშიც და ბედნიერებაშიც და სიყვარულშიც და აი რაღაცას ისე ცდილობენ ეს დებიდების ისტორია. რა ვიცი, ხო აი ცოტა. ხო, თქვენ როდესაც ყვებოდით იმ გოგონაზე, რომელიც ყველაფერს სიხარულობანას თამაშობს, გამახსენდა ფილმი ცხოვრება მშვენიერია, სადაც მამა ბოლომდე თამაშობს და აკეთებს სპექტაკლს იმ საშ ინელი ვითარებისგან რაც მივიღეთ თუმცა ჩემთვის და ალბათ ძალიან утопиурия сурвили да თქვენს გისურვებთ ჩვენ თავსაც უსურვებთ და ჩვენს ქვეყანას უსურვებთ რომ უფრო მეტი იყოს სიხარულის განცდა უფრო მეტი იყოს ემპათია დადებითის და წარმატების შენიერია მაგალითისთვის რომ მართლაც აი როგორც სავარჯიშო ისე ჩვენც ვითამაშოთ სიხარულობანა ეს არა ჩვეულებრივი რამ არის ხო ჯერ ერთი ჩვენ დავეჭვეთ რაღაცა ძალიან ბევრი მას აი წუწუნს რაღაც აგრესიას ეს გროვდება არ ვიცი უამრავი ქვედინება რაც ამას იწევს ადამიანში რომ აი გროვდება რაღაცა უარყოფითი რომელიც ჩვენთან გვაწუხებს ბუნებრივია მაგრამ უბრალოდ ასე შეიქმნა ღმერთმა ასე შეიქმნა სამყარო რომ კონკრეტული ნივთის გატეხვა უფრო მეტად მარტივია ვიდრე თიხის ჭურჭლის თუნდაც გატეხვა ვეროდ რომ მარტივია ვიდრე მისი კარგად დამზადება შემდეგ გამოწვა მოხატვა და გავამაზრე. ბევრი უნდა იყოს, თითი უნდა იყოს რაღაცა ალბათ საზოგადოება მივა იმ დონემდე რომ აი თუნდაც ეს აგრესიული მუსიკა, თავები, ქუდები, ისიც კი რაღაც რო გძაბავს და ესე თუნდაც ტელევიზიიდან ხე კი ტელევიზიის სტუმარი ვარ, მაგრამ აი საერთოდ რა ამებზე უნდა ვიფიქროთ რომ ამ ყველაფერს ბოლო-ბოლო მაინც რაღაცა შედეგი მოაქვს უფრო ცუდი აი აგრესიულისკენ და რაღაცა ცოტა
მოუბე ცოტა აი ძალიან კარგი სიტყვა ემპათიასთან ახლოს ხმარობენ თანალმობა. თანალმობა, ანუ რაღაცა მობიერი უნდა იყო ადამიანი. აი მაქსიმსეში მე ბიბლიოთერაპია ვახსენე და იქაც ვიტყოდი პირდაპირ მიმართულება, მეცნიერული მიმართულება, სამკურნალო თვალსაზრისით, სადაც აი ძალიან ისეთი სახე მიიღო მასშტაბური პირველი მსოფლიო ომის, მეორე მსოფლიო ომის დროს და საერთოდ ამერიკის საბიბლიოთეკო გაერთიანება იყო ამის მოთავე, რომ ჯარისკაცებს იმკურნალობდნენ და ბავშვებსაც ავადმყოფოში, აი პირდაპირ შერჩეული, ოღონ ისეთი ლიტერატურით რა, რომელიც ამ ყველაფერს მე ვისურვებდი, რომ ყველა მშობელმა ძილის წინ წაუკითხოს თავიანთ შვილებს წიგნები საბავშვო ლიტერატურიდან, რომელიც მინდოდა ეს კითხო და მას მომწონდა სამწუხაროდ არ ვიცი რამდენი დრო გაქვს. აღარ იქმნება საბავშვო ლიტერატურა ისე აქტიურად და არ ვიცი რამდენი დროც არ უნდა გქონდეს ეს უნდა ვთქვა, რომ რას ლაპარაკობთ, საბავშვო ლიტერატურა არის ერთ-ერთი ყველაზე ისეთი ძლიერი, მაგრამ ისე საქართველოს ძალიან კარგი ავტორები ყავს, ჩვენ თანამედროვე ავტორები და ქმნიან ისეთ კარგ ლიტერატურას, აი ვერც კი წარმოიდგენთ, აი სოფლიო სტანდარტის ისენი ყავს ავტორები. ჩემი სიტყვები ბოდიშზე ძალიან მიხარია და იცით რატო არ ის არ გთხოვთ რომ ბოდიში მოიხადოთ, რატო იცი ამ კითხვას სვამს ბევრი. ნატალია ძალიან ბევრი, ისე რომ ისა რა ქვია, არის კიდე რაღაც გამოდი, მიწერება კიდე რაღაც, არსებობს ავტორი და ეტყობა, რადგანაც ბევრი არის, ალბათ არ მიდის, აი პოპულარიზაცია სჭირდება, აი არც ერთ ტელევიზიაში საბავშვო ლიტერატურის გადაცემა არ არის, სადაც მე მე ნანახი მაქვს გადაცემები, მაგალითად მაჩვენეს ტელევიზიის ასტრიდ ლინდგრენის ის აი ჩვეულებრივ მაგიდასთან ლარნაკი ტყავილიდებს გადაშენებს. თუმცა ჩვენ გვაქვს ტელესკოლა, სადაც არაჩვეულებრივი გაკვირვები ტარდება და ასევე დღის კოდი ყოველთვის იქნება მზად, რომ თქვენ მიგიღოთ კონკრეტული თემით, რომელიც თქვენ შემოგთავაზეთ ახლა. ერთი ბლოკი დაეთმობა, ბედნიერების არარსებობას, დავამტკიცებ, რომ არსებობს და მეორე ბლოკში განვიხილავთ ახალ საბავშვო ლიტერატურას და მესამე ბლოკში ჩვენ დავუკრავთ, რომ დაუპირისპირდეთ ლიტერატურას. ახალი საბავშვო სიმღერებიც გააჟღერეთ ხოლმე, იმიტომ რომ აი იქ იკვეთება ყველაზე დიდი და კარგად და მეგობრობენ ლიტერატურა, ქართული საბავშვო პოეზია, მუსიკა და აი მართლა რაღაცა საოცარი ემოციები თავს ესაა. ამუწურავი ეს თემა და ამუწურავი ხარ თქვენ კაბატონო მარიამ, ძალიან სასიამოვნო იყო თქვენი ჩვენთან სტუმრობა. კაბატონ მარიამ ციკაური იყო ჩვენი გადაცემის მეორე სტუმარი. ძალიან გულიცხდება, უნდა დაგემშვიდობოთ. თუმცა რეკლამაზე უნდა გავიდეთ და ჩვენი მესამე სტუმარი ემზადება თქვენთან შესახვედრად. არ გადართოთ.